მიდი მია ეგრე შეუბერე და გააფრთხილებე ფულას მოგცემენ დავით. ხელი სიგნიდან შეცხარე, ხელი სიგნიდან. აი ეგრე ხოჩა кайბი. ემუშავე, ემუშავე, ხელი სიგნიდან ხოდე. აი აი ეს ბარიო აი და. ხელი გამო, ხელი შეცხარე სიგნიდან. ხილა. აი ეძნო. აფრთხილებენ მაგას დავით, აფრთხილებენ არ მაგარი. არ განსხვავებით. აი ბიჭი ხარ, აი ხარ ეგრე ემუშავე. ემუშავე, არ გაჩერდეს. დავით ხელი სიგნიდან კიდე წამოვა და წამოვარტყავ მე ხელი სიგნიდან. აკონტროლე ნუ ნუ ხელი გამოაძრე ნუ აკონტროლე ნუ აკონტროლე. სიგნიდან ხელები. დავით არ გინდა არ გარისკო ხელი სიგნიდან. სამი ფულა შენია ნიგებს შეხედა. არ გინდა რისკი.